გამარჯობა, მე ნატამა ხულაძე ვარ და თქვენ ქრონიკას 9 საათზე უყურებთ. Prezidentul Simțelova comunicația condes ucșo să cânți pota de de calacăptan riscii smatarebelia de constituția sargosa si apaseps martorii gundi prezidentul Europa și gamzavrebas. Mtauro biscan mire buli uaris miuhe davat salome zurabi și lidres germaneis prezident scute bagarda amise de gmiliakuski de vțhra să cânți poși gamzavreba macioris eurocaușiris arăt eur cuernepsi. Prezidentul si administrației gamartebites viziti si acartolosuis candidatii statusis minicebisem harda sa cerat da igigma. Martorii gundi stuiski androm de gauge baria. Turacăvșirșia, tchrakve canașoris, vizitistuiz gankutnili kvegnebi, romlebit evrokavșiris cevrebi ararian. Saheli suplebu gundis liderebis tkmit prezidenti kandidatis statusit manipulireps. Principul poziția romelic. Taurobidan arsebobs, la saperul romes, kacilebit upro axnadi da dasabutebadia, vidres, akutriu prezidentis izgans hateba romelic, titkos, este și eu, asta e tot, pirueli stabilitile, bis mohtena zeiho gatulile, vidre, ragața realurat, sahamci postuist, armate bis motanas. Și urta ahmeblat, taurobastan, apireb gavem zauro, candidati status mopoeba za sasau brod, magalitet israelcian, ertert arabul sahamci poși, amista obazila sa pirueli axna, unaga aketus prezident. Tavare la țari, am și întrebat și ies gahlau, tisrom, constituția asta ne stau se badiar gahlau. Evrocavșiris გაფართოების თარიღთან დაკავშირებით ევროპიდან გზავნილებს მართალ გუნჩი ეხმაურებიან დამაბნეველი და ურთიერთგამომრიცხავი გზავნილების მიუხედავად სახელისუფლებო გუნდის პოზიცია უცვლელია. Მათი განმარტებით თვითმიზანი მხოლოდ ერთია მთავარია განვითარების პერსპექტივები ქვეყნის უსაფრთხოება და ევროინტეგრაცია. Ცნობისთვის ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა განაცხადა რომ ევროკავშირი მზად უნდა იყოს 2030 წლისთვის ახალი წევრი სახელმწიფოების მისაღებად. ევროკომისიის პრესპიკერის მოადგილემ კი განმარტა რომ ეს დამოკიდებულია არა თარიღზე არამედ კანდიდატი ქვეყნების მიერ რეფორმების განხორციელების ხარდაჭერაზე. Თარიღი ერთგვარი საზომია, ასე ვთქვათ, თუნდაც იმ პროცესების მიმართულებით, იმ პროცესების შეფასებისთვის, რაც უნდა განხორციელდეს სამომავლოდ, იმისთვის, რომ რეალურად გაჩნდეს წინაპირობა არა უბრალოდ კანდიდატის სტატუსის, არამედ წევრობის მოპოვებისთვის. Ამიტომ ეს რასაკვირველია, ეს თარიღების დასახელება, ეს ყოველთვის არის, რა თქმა უნდა, შეფასებითი, არაზუსტი კატეგორია და ის, მაგრამ რასაკვირველია, მაინც ძალიან მნიშვნელოვანია, მათ შორის როგორც სიგნალი, აქ ძალიან მნიშვნელოვანია, კარგად გვესმოდეს, რომ სოფლიოში მიმდინარე პროცესებმა ყველა დაავალდებულა, რომ გადაწყვეტილებები იყოს გაცილებით უფრო სწრაფი, ოპერატიული. Ამ შემთხვევაში გაცილებით უფრო გაბედული გადაწყვეტილებების მიღების დროა და რასაკვირველია, აუცილებელია გავითვალისწინოთ, რომ რაც შეიძლება შემჯდროვებული უნდა იყოს ეს ვადები. Სამძებრო სამუშაოების შოვში სტიქიის ზონაში გრძელდება. სტიქიის შედეგად დაღუპული 31 ადამიანიდან ყველა იდენტიფიცირებულია. Მომხდარიდან 39 დღეს ორ დაკარგულს ისევ ეძებენ. ძებნა იქამდე გაგრძელდება, ვიდრე მათი პოვნის მცირე შანსი სიარსებებს. სტიქიის ეპიცენტრი სრულად არის შესწავლილი. დაკვირვება გრძელდება მდინარე ჭანჭახისა და რიონის რამდენიმე ათეულ კილომეტრზე. Lurgi super mtoare, ulamaze sanahaubas, hamit msoplio სხვადასხვა ქვეყანაში მილიონობით ადამიანი ადევნებდა თვალს. Დედამიწის ერთადერთი ბუნებრივი თანამგზავრი super mtoare, მაშინ ხდება, როდესაც ორბიტაზე დედამიწასთან უახლოს წერტილში მიდის. Ამ ფენომენის ხილვის შანსი მსოფლიოს მოსახლეობას 2032 წლამდე აღარ ექნება. Ბოლოს ლურჯი super mtoare, ცაზე 5 წლის წინ 2018 წელს გამოჩნდა. Dacului teritoriei se agendos tavjdomare David Iosebașului da tavjdomaris moadgire Toma Dekanoidze Borjom Haragaulis dacului teritoriei se hantris prevenciis miznit reingerebit da komplektebuli monitoringis jgupebis mușaobas adgilze gaitznen. Reingerebi patrulireben im teritoriaze sadac mnișnolovania sastrapo reagireba hantris gavcelebis prevenciistuis. Dacului teritoriei se agendos hantrebis prevenciis miznit ahurcieleps schvadeschva teritoriei se ahcjurvas hantar satinamdego inventarit reingerebi. Გადამზადებულები არიან ხანგძარ საწინააღმდეგო უსაფრთხოების ნორმების ტრენინგებით. Მიმდინარე წელს შევიძინეთ არაერთი აღჭურვილობა რეინჯერებისთვის, რომლებიც უზრუნველყოფენ ხანძრის პროცესში და ხანძრის პრევენციისათვის აი ამ აღჭურვილობის გამოყენებას. Მიმდინარე პერიოდში დავიწყეთ დამატებითი საპატრულო ჯგუფების დამატება ეროვნული პარკის იმ მონაკვეთებზე, რომლებიც წარმოდგენილი არის ხანძრებისთვის მოწყლად ტერიტორიებად. აქედან გამომდინარე ვახდეთ ყოველდღიურ პატრულირებას და 24 საათიან პატრულირებას ტერიტორიების. ვიზიტორებს ვაფრთხილებთ, ვუხსნით
ისეთ ადგილებზე, სადაც ცეცხლის დათება არ შეიძლება, რომ არ დაანთონ ცეცხლი. Dașobul a adgilevze, sadac dașobul a cecxlis danteba, adgilis datoebis shemtkhovashi gadaamoțvon cecxli namdulat chamkuralia tu ara, ar iqos sigaretis namtsvavi. Abkhazetis ganutlebisa da kulturis ministri Inana Gabeli abkhazetis sajaro skolebis direktorebs shekhta. Ministri akhal sasavlo tslis momzadebis protsestan dakavshirebit zugdidis chvorotqusa da senakis munitsipalitetebshi gantavsebuli abkhazetis skolebis mdgomareobas da infrastrukturul saqiroebebs gaetsno. Samushao shekhodrebis monatsileebma skolebis tsinashe arsebul gamotsoebsa da mati mogvarebis gzebze isaopres. Moviere titkmis qvela skola da vpikrob rom im sasstalo gegmis gatvalistinebit romelits 2023 tsels aris gansazguli chveni skolebi medaglebat pasukhoben arsebul gamomzoyos da khvdebian absolutvat momzadebuli ratkomda problemebits aris dirtat gvaqs infrastrukturli problemebi chveni skola akhali sasstalo tslis daqebistvis shezlebis daqvarat momzadebuli ari qvela saklaso otakhshi aris kosmetik remonti, infrastructura gamartulia, მოსწავლეების დასახვედრად. Kutaisis municipalitetis meris mier organizabuli zapkhulis liderta skolis monatsileebi banakshi gaemgzavnen. Liderta skolis monatsileebi Bakurianshi Kutaisis merma Yosep Khakhaleishvilma da sakrebulos ganatlebis kulturisa da sportis da akhalgazrdobis sakmeta komisiis tavjdomare Beka Kebuladzem gaatsiles. Liderta skolis mizania shekhnas garemo romelis khels sheuqobs akhalgazrdobis pirovnul ganvitarebas matis shesadzlobobebis da liderobis potentsialis shesabamisat. Zapkhulis liderta skolashi tsels monatsileobas ighebs 80 kutaiseli akhalgazrda, asakobrivi kategoria gakhlavt 14-dan 29 tslamde asakis adamianebi, ornakadat mimdinareobs aghnishnuli skola da moitsavs rogorc arasrulzlomnebis nakats, romelis gulisxmobs 14-dan 17 tslamde akhalgazrdebs da srulzlomnebis nakats, romelis gulisxmobs 18-dan 29 tslamde asakis akhalgazrdebs. Kutaisis meris mier organizebul banakshi pirlad vimqopebi. Meure dreadat ciamoet da picrop romukwe. Ძალიან ბევრი ამ შევისწავლე, გავიცანი უცხო ადამიანები, ბავშვები, რომლებთანაც უკვე დაუმეგობრდი, გავიცანი ლიდერები, მენტორები, რომლების მიმართაც გამოაჩნია დადებითი ემოციები. ძალიან კარგი მონაწილეები შეიკრიბა ამ ბანაკში, 5 დღის განმავლობაში ჩვენ გავიარეთ ძალიან ბევრი საკითხი, მაგრამ მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო პიროვნული განვითარება, მეწარმეობის სწავლება, ციფრული ტექნოლოგიები, სოციალური მეწარმეობა. Ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ ჩვენს მონაწილეებთან ერთად, ისინი ჩაერთენ სხვადასხვა არაფორმალური განათლების მეთოდიკის გამოყენებით სხვადასხვა სავარჯიშო ვებში. Am dorit să știți cum bolo informația mea, chvalam de gemșii dobebit, cronica, care vii da pe rețea și sus, da, tertmeța, se da brundeta.